სიუჟეტში დაგვერდეთ უკვე სტუდიაში განვაგრძობთ დეტალებზე საუბარს ანანო ბაიდაური რობოტიკისა და პროგრამირების მენტორია ჩვენთან ერთად და გიორგი მათიაშვილი ციფრული დიზაინის მენტორი. გამარჯობა. გიორგი, მოდი კიდევ ერთხელ უფრო მეტი მოგვიყევით ნოვატორის შესახებ. მართლა ძალიან კარგი გარემოა და რამე უნარები თუ ჭირდება ადამიანს რომ ნოვატორში მოხდეს. იცი რა არის ზოგადად ჩვენთან მოდის ყველა ადამიანი ვისაც უბრალოდ აინტერესებს ციფრული პროგრამირება. ახლავთ, რასაც თქვენ ასწავლით რობოტიკა, ხო? ანა, მოდი უფრო მეტი მოგვიყევით რობოტიკას. პირველ რიგში. რა ასაკიდან ხდება რობოტიკის შესწავლა? რობოტიკას ვასწავლით 6-დან 12 წლამდე. პატარებს, კი. ეს პატარებიც ყველას ორ ნაწილად დაყოფილი, ასაკობრივი ორი ჯგუფი გვაქვს და ვასწავლით ბავშვებს რობოტების საშუალებით პროგრამირებას. რობოტიკა არის კომპიუტერული მეცნიერების სფერო, რომელიც მოიცავს რობოტების დიზაინს, კონსტრუქციასა და პროგრამირებას. ანუ უფრო დეტალურად რომ მოგიყვეთ, ბავშვები ამ რობოტებს ჯერ აწყობენ, სხვადასხვა ხედავთ პროცესორები, აი რა თქმა უნდა, ეს არის ხო საბოლოო შედეგი და პროდუქტი სადაც. აი საბოლოო უნდა ერთ-ერთი, იმიტომ რომ თუნდაც ნებისმიერ ეს რობოტი რომ ავიღოთ, შეგვიძლია რომ დაახლოებით ათნაირად სხვადასხვანაირად გადავაწყოთ, გადმოვაწყოთ. აქვს სხვადასხვა სენსორები, მანძილის, სინათლის, ხმის, აქვს სხვადასხვანაირი ბორბლები, ხელები, ფეხები, კიდურები. ანუ ბავშვები თავის ფანტაზიის და სურვილის მიხედვით ამ რობოტებს აწყობენ. აი რა საკის ბავშვს შეუძლია ეს რობოტი აწყოს? ჩემთვის ცოტა ფუტურისტული ისაა, იქედო არის. აი 6 წლიდან ბავშვები გინდა იჯერეთ, გინდა რა ამ რობოტებს უკვე აწყობენ. რაიმე ნიჩს უნდა დაველოდოთ, რომ ბავშვმა გამოავლინოს, რომ მოვიდეს თქვენამდე? არა და მეცაც გეტყვით. პატარა ბავშვებს ჩვენ რომ ვკითხოთ, რა აინტერესებთ, იშვიათად მივიღებთ პასუხს, რომ მათ აინტერესებთ პროგრამირება, ხო, როგორც წესი უნდა ფეხბურთელობა, კოსმონავტობა, რალისტობა და ასე შემდეგ, ხო? ბავშვს მისი ინტერესების მიხედვით ისე მოვარგებთ აი ამ რობოტებით თამაშს, რომ დარჩება ძალიან კმაყოფილი. აი მაგალითად ბავშვს აინტერესებს ფეხბურთი, ხო? ბიჭებს ძალიან უყვართ ფეხბურთი. კი ბატონო. მას ავაწყობინებთ ფეხბურთელ რობოტებს, რომლებიც გაიტანენ გოლებს, იქნებიან მეკარეები და ასე შემდეგ. აინტერესებს ბავშვს ცეკვა, ავაწყობინებთ რობოტს, რომელიც მასთან ერთად იცეკვებს. უფრო გლობალურად რო შევხედოთ, რას გვაძლევს რობოტიკა? რატომ უნდა მოვიყვანოთ ბავშვი? ნუ კაი თქვა ველზე ითამაშოს ფეხბურთი. რატომ უნდა დავწერო თოთ რობოტიკით, აი ეს რომ ნათლა დაგვიხსნათ. რობოტები, აი ეს კონკრეტული რობოტები, რომელიც პროგრამირებას ასწავლის ბავშვებს, აღიარებულია მსოფლიოში ყველაზე ინტელექტუალურ სათამაშოებად, რადგან ამ პროცესში აწყობა იქნება ეს დაპროგრამება თუ შემდეგ კონკრეტული დავალებების მიცემა და პრობლემების გადაჭრა, ბავშვს უვითარებს კრიტიკულ და კრეატიულ აზროვნების უნარს. ფანტაზიის უნარი ჭირდება ბავშვს, რომ თვითონ მოიფიქროს როგორი რობოტები აწყოს და ჯამში გარდა იმისა, რომ ამ უნარებს გავუვითარებთ ბავშვს, ისწავლის პროგრამირებას. და პროგრამირებას რაც შეეხება ციფრულ ეპოქაში, ალბათ თავხდებით, რომ ზოგადი განათლების აუცილებელი კომპონენტია. ხო, ეს არის ის პროფესია, რომელიც აბსოლუტურად ყველა სფეროში არის მოთხოვნადი და საჭირო. ეხლა რა მეინტერესებს ისიც და ერთია, რომ ბავშვი დაინტერესდება და ააწყობს ამ რობოტს ფიზიკური თვალსაზრისით, თუმცა შემდეგ უკვე პროგრამირება მოითხოვს კომპიუტერთან დაჯდომას და ბევრ ასე კოდების, ალგორითმების, ცვლადების წერას. აი ამით როგორ უნდა დაინტერესოს ბავშვი, ვინაიდან ეს პროცესი შეიძლება იყოს დამღლელი ხანდახან, არც ისე მარტივი, ვიდრე დაისწავლის ბავშვმა მას კარგად. აი ამ მიმართულებით როგორ შეიძლება? აი ნახეთ, რომ გავმიჯნოთ პროგრამისტი ზრდასრული და პატარა პროგრამისტი, რომელიც რობოტიკაზე ჩვენთან დადის. პროგრამისტი, რომელიც ის და საათობით კომპიუტერთან საქმეს აკეთებს, ჩვენ რა თქმა უნდა ბავშვებს ასე არ ვასწავლებთ. ხო, ეს აწყობა რაღაც მომენტში კომპიუტერთან ურთიერთობა, რომელიც ბავშვს არ დაეზარება და ფაქტია, რომ არ ეზარებათ, იმიტომ რომ იციან, რომ ამ პროგრამირების რაღაცა პროცესით შემდეგ რობოტებს სასრულ დავალებებს შეესრულებს.
ძალიან დიდი მადლობა. Კიდევ ბევრი ინოვატორზე სასაუბრო და ქვესტუმრებით, გიორგი, ხო, განვაგრძობთ ამ ყველაფერზე საუბარს.